ატენელი მამაკაცისთვის ჯანმრთელობის მძიმე დაზიანების მიყენების ბრალდებით დაკავებულ შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ინსპექტორს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. დაცვის მხარე 10000 ლარიანი გიროს გამოყენებას ითხოვდა. სხდომაზე ბულს მომხდართან დაკავშირებით დამატებით დეტალებზე არ უსაუბრია. ის ბრალს არ აღიარებს. პროკურორმა ალექსანდრე ჩხეიძემ კი განმარტა, რომ არსებობდა ბრალდებულის მიმალვის ახალი დანაშაულის ჩადენის მოწმებზე ზემოქმედებისა და მტკიცებულებების მოპოვებისთვის ხელის შეშლის საფრთხეები. გარდა ამისა, ცნობილი გახდა, რომ მიმალვაშია კიდევ ერთი ბრალდებული სოსო ბარჯაძე. ცნობისთვის შემთხვევა სოფელ ატენში 29 ივლისს მოხდა. ნაცემი კაცი კლინიკაში რჩება, მისი მდგომარეობა მძიმეა. ის რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული. მომხდარზე გამოძიება 117 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დანაშაული 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების ხარისმიერ წარდგენილი შუამდგომლობა იმასთან დაკავშირებით, რომ ბრალდებულის თავისუფლების პირობების შემთხვევაში არსებობდა მისი მხრიდან მიმალვის, ასევე ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე და მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხე. არსებობს ამ საქმეზე ასევე მეორე ბრალდებულიც, რომელიც ამ ეტაპისთვის თავს არიდებს საგამოძიებო ორგანოში მოსვლისგან და მას ბრალი წარდგენილი აქვს დაუსწრებლად. ასევე კანონით დადგენილებაში მის მიმართაც მიუმართავთ სასამართლოს აღკვეთის ღონისძიების შეფარდების თაობაზე. ამ პირს ბრალად აქვს წარდგენილი განზრახი მძიმე დანაშაულის შეუტყვებინებლობა. ამ ეტაპისთვის არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბრალდებულმა რევაზაშვილმა ჩაიდინა ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება და მეორე ბრალდებულმა, რომელიც მიმალვაში იმყოფება, ამ ეტაპისთვის ეს არ შეატყობინა სამართალდამცავ ორგანოებს. ამ ეტაპზე არ აღიარებს ჩადენილ დანაშაულს, უარყოფს იმ ფაქტს, რომ მისი მხრიდან ჰქონდა რაიმე ტიპის ძალადობას ადგილი დიმიტრი რევაზაშვილის განმარტებით. დახმარება მან თვითონ ითხოვა, დარეკა მან მის ერთ-ერთ მეგობართან, ჩვენი ინფორმაციით დარეკა ბარჯაძესთან. ეს არის დაზარალებულის მეგობარი, ბავშვობის მეგობარი. სად არის ბარჯაძე? აჩემს ცნობილი. ის გაქცეულია ბარჯაძე? გამოძიებასთან არ თანამშრომლობს ბარჯაძე? ჩვენე ბარდებს საქმეში? არა, ჯერ გადავიდა მარტო ბარჯაძე, ჩვენი ინფორმაციით გადავიდა მარტო ბარჯაძე. მაგრამ ბარჯაძე ხო არ არის არა, დაკითხული და არ ვიცით რეალურად როგორ არის. ერთხელ გადავიდა, გადმოვიდა და ამის შემდეგ კიდევ გადავიდა. ორივე ნეგოზაურიკა, მაგრამ გადმოვიდა. გადავიდა. დაშავებული არ დახვდა, ის სულაც იყო.